პოლიტიკა, მელიას გარშემო არ ბრუნავს. ისევ ქუჩა და რადარებიდან გაქრობა თუ პარლამენტი და 2020 წლის არჩევნების შედეგების აღიარება. საინტერესოა, რა გზას ირჩევენ რადიკალები შორნა ხვიჩია პარლამენტში შესულებზე და პარლამენტის შენობასთან დარჩენილებზე. უფრო მეტ და საინტერესო დეტალს მოგაწვით. გუშინ აქ დასრულდა ოპოზიციის საგანგებო რეჟიმი, რომელიც ორი თვის წინ გამოაცხადეს. მრავალრიცხოვანი აქცია, სადაც ხალხი მთელი ქვეყნიდან უნდა ჩამოსულიყო ნიკა მელიას ციხიდან გამოსვლის შემდეგ. ისე სწრაფად გაუქმდა, თითქოს მანამდე მისი პარტიის ერთადერთი გეგმა არ ყოფილიყო. 15 მაისის აქციის ჩატარების მიზანშეწონილება აღარ არსებობს. აქციის გაუქმებით რამდენიმე აქტივისტი და ლიდერი იმედგაცრუებული დარჩა. როგორც ჩანს, მათთვის არავის არაფერი უკითხავს და არც ის იცის, ვინმე მომავალში თუ კითხავენ რამეს. ლიდერების ნაწილი მზად არის მხარდამჭერების გარეშე გადაწყვიტოს სამოქმედო სტრატეგია. დიახ, რადიკალური ნამდვილი ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის სახით უნდა იყოს პარლამენტში წარმოდგენილი. მეორე ნაწილი კი ამბობს, ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, შევა თუ არა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტშიო. ამ ნაწილს იმედი აქვს, რომ ამომრჩეველი ქუჩის გზას აირჩევს და თუ პარტიაც ასე მოიქცევა, პროგნოზიც უკვე ცნობილია. ინტელექტისგან დაცლილი პარტია, რაც არ უნდა გულმხურვალე მომხრეები ყავდეს, ვერც განვითარდება და ვერც მომავალს შექმნის, თუმცა შესაძლოა დარჩეს ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიად, როგორიც არის უკვე დიდი ხანია. წერს სალომე სამადაშვილი. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ნაციონალური მოძრაობა დღეს არის დაცული ინტელექტისგან. მე ვთქვი, რომ ნაციონალური მოძრაობა თუ გახდება არა საპარლამენტო და ასე ვთქვათ, დაკარგავს საპარლამენტო წარმომადგენლობას, მის წინაშე აღმოჩნდება ეს ასე ვთქვათ, საფრთხე, რომ გადინება მოხდება პარტიიდან ინტელექტუალური რესურსების და ეს არ შეუწყობს ხალხს ხადია პარტიის განვითარებას. თუმცა აიცარვა და ნიკა მელია არ მთანხმდება ინტერვიუზე და ვერ ვეკითხები, როგორ უნდა შეაჩეროს ინტელექტისგან დაცლის შეუქცევადი პროცესი. ახლა ეს მისი საზრუნავი სავარაუდოდ არც არის. მელია, როგორც ამბობს, კონსულტაციებით არის დაკავებული იმისთვის, რომ ოპოზიცია გაერთიანოს, უბრალოდ მათი საერთო კანდიდატი გამოკვეთოს. მე თბილისის მერობა არ მინდა, ეროვნულ მასშტაბზე მირჩევნია გავიდეო, ამბობს. თან კითხვას სვამს, ვინ იქნება ის, ვისაც ოპოზიციური ელექტორატის საყოველთაო მხარდაჭერა ექნება და აქვეა მინიშნებაც. იდეა ეს თუ მოხდა და რაღაცა ჯგუფი შეჯგუფდა და რაღაცა ჯგუფი ცალკე წავიდა პატარა, იმ პატარას გავაქრობთ. ვინ გაქრება და ვინ დარჩება ამას გადაწყვეტს ამომრჩეველი და არა პოლიტიკოსები ჩვენი განცხადებით, ხო? სხვა შორის გავეხსენებ, რომ წლების წინ ზოგიერთი პოლიტიკოსი ნაციონალურ მოძრაობაში მეუბნეოდა, რომ აი რა გეშველებაო საერთოდ, რა პერსპექტივა გექნებოდა. მე ვთხარი, მე ეგრე ჩემთვის ნამდვილად არ ხულებ მეთქი და საგან. გიორგი ვაშაძე ახლა მესამე ძალის შემოკრებით არის დაკავებული, რომელშიც ნაციონალური მოძრაობა ცნობილია, რომ ვერ იქნება და რომელსაც თავისი კანდიდატები ეყოლება არჩევნებზე. არა ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ არ არის ეს გამარჯვებისკენ გზა, ხო? ერთი პარტიის გარშემო გაერთიანება, რომელსაც საკმაოდ დიდი ნეგატიური დამოკიდებულება აქვს საზოგადოების დიდ ნაწილს, ეს გამოსავალი არ არის. პოლიტიკა, როდესაც ჩვენ ერთიანდებით ვიღაცის წინააღმდეგ, ერთ-ერთი მოძველებულია, არ არის თანამედროვე პოლიტიკა და მეორე პრაგმატულადაც წამგებიანია. ანადოლიძე იმ პოლიტიკოსთან რიგებშია, ვინც ფიქრობს, რომ ჯობია დიდი პარტიის ჩრდილში არ მოექცეს და თავისი ხმების მობილიზება დამოუკიდებლად სცადოს. ფიქრობს, რომ ეს გამოცდილება ბოიკოტის დროს სხვა პატარა პარტიებმა უკვე მიიღეს. მე ვფიქრობ, რომ ბოიკოტმა დააზიანა ყველა, მაგრამ უფრო მეტად დააზიანა ოპოზიცია და აქ განსაკუთრებით დააზიანა ეგრეთ წოდებული შუაშისტური პარტიები, ანუ პარტიები, რომლებიც ცდილობდნენ, რომ შუაში გადაუწყვეტელ ამომრჩეველზე ემუშავათ. იმიტომ რომ მათ ამომრჩეველმა ხმა მისცა რაღაცა დღის წესრიგისთვის და შემდეგ, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად იყვნენ 6 თვის განმავლობაში, მათ დაკარგეს საკუთარი განსაკუთრებულობა. რა ისწავლეს პატარა პარტიებმა საკუთარ გამოცდილებაზე? როგორც ჩანს, სტრატეგია აღმაშენებელი იმავე შეცდომის დაშვებას აღარ აპირებს. მით უმეტეს, ვაშაძე ნაციონალურმა მოძრაობამ უკვე რამდენჯერმე გააწბილა, მათ შორის წინა საპარლამენტო არჩევნებზე. ამიტომ ახლა იცის, რომ სააკაშვილის პარტიის ნდობა რთულია. ჯერ ისევ ფიქრის რეჟიმშია ლელო და გადაწყვეტილი პასუხი ჯერ არ უთქვამთ. თუმცა საჯარო განცხადებებიდანაც ცხადია, რომ აღარც მათ უნდათ სხვისი ჩრდილის ქვეშ დარჩენა. ერთიანი კანდიდატი არ გულისხმობს, რომ ყველა, ესე იგი, ყველა ოპოზიციური პარტიის ელექტორატი
ავტომატურად არითმეტიკულად დაჯამდება. ეს ესე არ მუშაობს. Машин როდესაც ნიკამელია ციხეში იყო, ოპოზიცია უფრო მეტად ერთიანი ჩანდა. მისი ლაქშერი გამოსვლის შემდეგ კი უკვე აუცილებელი გახდა ყოფით თემებზე ესაუბრათ. მომავალი თვითმმართველობის არჩევნებისთვის მომზადებული იყვნენ და აქ გამოჩნდა ოპოზიციის ნაწილის ნაცმოძრაობისგან დისტანცირების კონტურებიც. ეს პოლიტიკური ძალა და ეს პოლიტიკური ფიგურა მიუხედავად იმისა, რომ მათ პარლამენტში ყველაზე დიდი წარმომადგენლობა აქვს, დევალვირებული არის რეალურად. ამიტომ პოლიტიკური პარტიები დღეს ცდილობენ, რომ დამოუკიდებელი დღის წესრიგი ასე ვთქვათ განსაზღვრონ და კიდევ ერთხელ არ მოხვდნენ იმ ასე ვთქვათ მანკიერ წრეში, საიდანაც გამოსვლა მათ ძალიან გაუჭირდათ. ფსიქოლოგიურად მათ აი ამის დაძლევა ჯერ კიდევ ძალიან კარგა ხანი დასჭირდებათ, რომ დაძლიონ. ისინი ხედავენ იმას, რომ მათ ამორჩეველი გარკვეულწილად ძალიან მნიშვნელოვნად დაკარგეს აი მთელი ამ პროცესების განმავლობაში. ნაციონალური მოძრაობის მენეჯმენტი ალბათ მაინც შეეცდება პარლამენტში შესვლის გადაწყვეტილება მიიღოს, მიუხედავად იმისა, მხარდამჭერები რას ეტყვიან. მთავარი ამის საშუალება სააკაშვილმა მისცეს. პარტიის ფაქტობრივ ლიდერს ამ თემაზე, ისევე როგორც სხვა ყველაფერზეც, ცვალებადი პოზიცია აქვს. ბოლო ვერსიით შესვლას ითხოვს, თუმცა ცხადია მხოლოდ იმიტომ, რომ არ შესვლა მას არ დაბრალდეს. მისი პოზიციების გამო ამ გუნდმა უკვე ბევრჯერ წააგო და ამას ხედავენ პარტიაშიც. ახლა მელიას აქვს სათქმელი მისთვის, რომ ის ციხე შეიჭდა, სააკაშვილმა კი ამდენხანს ჩამოსვლა ვერ გაბედა და ლიდერობა მხოლოდ შორიდან ლაპარაკი არ არის. მელიამ ეს უკვე თქვა, რითაც სააკაშვილს შეტყობინება გაუგზავნა და შეატყობინა ამ მრჩეველსაც, რომ უნდა ნაციონალების წრის ახალი ცენტრი იყოს. როგორც ჩანს, ჯერჯერობით მელიას ჰეროიზაცია და სააკაშვილზე ძლევამოსილი ლიდერის შექმნა რთული საქმეა, მით უმეტეს როცა პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით დიდი არჩევანის გაკეთება უძევს, რითაც ან ამ მრჩევლის ერთ ნაწილს გაინაწყენებს, ან მეორე ნაწილს დაკარგავს.